საუბრობთ და მოქმედებთ გენდერული ძალადობის დასაძლევად. პროექტის ფარგლებში ოზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ტრენინგი ჩატარდა. Training რომელიც გენდერულ ძალადობას ეხებოდა ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დეპუტატები, გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრები და ჟურნალისტები აქტიურად ჩაერთნენ. Სმენელისთვის მეტად გასაგები გახდა გენდერის როგორც ცნების არსი, განსხვავებას სქესსა და გენდერშორის სტერეოტიპების დისკრიმინაციული ხასიათის და მათი წამყვანი როლის გაცნობიერება ქალთა ჩაგვრაში. Საუბრობთ და მოქმედებთ გენდერული ძალადობის დასაძლევად. Პროექტის ფარგლებში დაგეგმილია კიდევ რამდენიმე აქტივობა, მათ შორის სემინარები და დისკუსიები. This problem is ძალიან ძიმეა ჩვენ საზოგადოებაში და მიუხედავად იმისა, რომ ბევრი საუბრობს, რომ ბევრი მუშაობა მიმდინარეობს აი ამ კუთხით, პრობლემად რჩება მაინც, რაც მეტი ადამიანი ჩაერთვება ამ კუთხით და მეტი ადამიანი გაივლის ტრენინგზე, მეტად ამაღლდება ცნობიერება ამ მიმართებით, ვფიქრობ, სასარგებლო იქნება. Საპროექტის მიზანია ზოგადად რეგიონში გენდერული ძალადობის დაძლევა და ვფიქრობთ აი ამ კუთხით საქმიანობები, მოსახლეობაში ცნობიერების ამაღლება, მათ შორის ადგილობრივი თვითმმართველობის თანამშრომლების დატრენინგება გენდერული ბიუჯეტირების კუთხით. შემდგომში შედეგს გამოიღებს. თუ კი გვინდა რომ ეს ბიუჯეტი, რომელიც მოერგება გურიის რეგიონს, სხვა რეგიონებს, ქალაქებს, რომლებიც აუცილებელი არის ამ რეგიონების განვითარებისათვის და მათ შორის ქალების განვითარებისათვის, მაშინ ამ ადამიანებმა უნდა შეადგინონ ესეთი ბიუჯეტი, რომლებიც დღეს ჩვენთან ტრენინგებს გაივლიან. ჩვენი ტრენინგები ამეთი არ სრულდება და კიდე გაგრძელებადია. სხვადასხვა ტრენერები ჩამოვლენ და მათ ამ საქმეს ასწავლიან და ათვისებინებენ კარგად. Project organization ქალები რეგიონის განვითარებისთვის ახორციელებს და ჰაიდრიხ ბიოლის ფონდის სამხრეთ კავკასიის რეგიონალური ბიუროს მიერ არის დაფინანსებული.